გამარჯობა ხალხო, თქვენთან ისევ ალექსია და მოგესალმებით ახალ ვიდეოში. როგორც ყოველთვის ჯერ ლაიქი, მერე ყურება, აუცილებლად გამოიწერე არხი თუ ჯერ არ გაგვს გამოწერილი. დღევანდელ ვიდეოში თქვენ იხილავთ ჩემ რეაქციას ივაჯის და ბანის ბეთლზე. სანამ დავიწყებთ, არ დაგავიწყდეთ ჩემი Instagram-ის გამოწერა და შემოდით ჩემს Discord სერვერზე, რომლის ლინკი იქნება პირველ ხაზად აღწერაში. ეს არის ჩვენი Discord სერვერი და აქ გვაინტერესებს სტრიმების და ახალი ვიდეოების არხი. პირველ რიგში აქ მოდის ყველა ნოტიფიკაცია, YouTube-ზე თუ გყავართ გამოწერილი და YouTube ხანდახან მაზავს ხოლმე ნოტიფიკაციებს და არ მოგვდით, თუ გინდათ რომ ყველა ნოტიფიკაცია მოგივიდეთ დროულად და არაფერი გამოგრჩეთ. Discord-ში ყოველთვის ყველა ნოტიფიკაცია დროულად მოდის, როგორც ვიდეოებს, ასევე სტრიმებს და ასე შემდეგ. ასევე ვისაც გინდათ სტრიმების ჩანაწერში ყურება, რადგან სტრიმებს unlisted-ზე ვტოვებ აწი და public-ზე აღარ არის ხოლმე, ყველა სტრიმის ლინკის პოვნა შეგიძლიათ სტრიმების არხში და უყუროთ სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. მოკლედ ძალიან გამიხარდება თუ თქვენ გახდებით ჩემი Discord-ის community-ის წევრი, Instagram-საც თუ გამოიწერთ, საერთოდ ოქროები იქნებით და ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ. კაი, let's go. მეორე სეზონის ნახევარფინალური ბეტლი! MC ჩემგან ხელმარცხნივ! Bunny, woo! Yeah. ცოტა ძალიან ხმამაღალი ხო არ არის? MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ივა, დღეს განახებთ ფინალამდე როგორ მივა. სად ვართ პირველი რაუნდებისთვის? ეს არ მყოფნის! სად ვართ? MC ჩემგან ხელმარცხნივ პირველი რაუნდი! Yeah. Yeah. თუ დავბლოკე ყველას ფინალი ვეზიდები ბლოკებს, ბლოკებით საფეხურებს, ბოლოს ბონუსები მოსდევს. ბანიან ბლოკი დაგედო და გავიჯიბე გვამი. თითო აქური დავდოთ მოვტყან 4-3-3 შენ ხარ 433 ოთახში და ჩილ. თუ მომიდება გავრიტმავ და ფესტივალს ჩავშლი შენ წერლაინებს მე ისტორიას და გადავშლი. ახალ გვერდზე და მოგიგებთ ყველას ღადავ ღადავში და შენ გინდა მომიგო და ფინალშიც რომ იყო ვერც იტგიხმარ კარადაში დაგმალავ თუ მოგისრო. მაიკმა ხალხი რო კმაყოფილი არ ყოფილიყო არ ჩენგევასება შენი ცხელი კარტოფილი ფლოუ. ეს ქოხიმია ვაგე და ვერ იქნება თომასი. საიდან მომიყვანეთ ეს მოსკა ულტრა პრო მაქსი? არა რომანში სენაკელი სლიმ შეიდი დღეს ვერ არის ფორმაში და თუ გაგივა მოდი დავიბეტლაოთ სამხრივად. შენი სახელი ჩემშია გეტყვი მარტივად. შენ სამ რაუნდს მაინც მოვუგებ გაფუჭებული მაგნიტოფონი ვით რო ვიძახო მარტო ბანი. ვა! ვიცი მოგეხმარეს წერეთ ერთად ბლოკმა ბიტზე კამარი ორ ნაბიჯში მაგრამ არ ვწერ ორ ნაბიჯზე. შენ შეგეძლო მოგეგო ჩემზე მაგრამ ამაცილე ბოლო წამზე მე შენ გიცნობ შენ ხარ საბალო ბჟანიძე ვიზამ ჩასწვენი და მთავარი მისია დღის ყველაზე მარტივი კითხვა ფინალი ვისია ამბიცია კლავს ვერსია არა მოკლავს ამბიცია და შენ ისე ხარ რეპერი როგორც ლაზარე გმირია ეი სამი ვერსი მაიკი და პოლიცია მომიწია წერა შენზე თორე თვითონ ხო იციან წონა გაქვს მარტო სენაკში შენთვისაც მოიცლიან შენ არ ხარ პროვინციელი თვითონ ხარ პროვინცია. აუ, არა, ბანი ზედმეტად თესლიან ლეველზეა რეპს შვება. ბიჭო, მე აღარ მიკვირს, მე მივეჩვიე უკვე. ანუ იმენა მიჩვეული ვარ ამის ყველაფერს, აღარ მიკვირს, ხვდები? ხო, ეხლა ვარეაქტებ, არ მქონდა ნანახი. ამის რაღაცა მოსმენილი მაქვს, ივასი, მაგრამ ყველაფერი არ მაქვს მოსმენილი და არ ვიცი ისეთ პოინტში რას ველოდო ეხლა ამ ბეთლში. ბანისგან უკვე თან ბანი რაღაცა inside joke-ებს აძრობს, რომელიც აშკარად ძალიან თემაში რო არ ვარ და არ თვალყურს რო არ ვადევნებ მუდმივად ამ ყველაფერს, არ ვიცი, ვერ ხვდები, ხვდები? ეხლა რამოდენიმე რაღაცა inside joke იყო, რომელიც აშკარად რომელზეც პუბლიკა ვინც მანდ იყო უცებ რაღაცა ო რაღაცა ისა ესა რეაქცია ქონდა და ასე შემდეგ, მე ვერ გავიგე, იმიტომ რომ ნუ არ ვიცი თემა რა. სამი ვერსი მაიკი და პოლიცია მომიწია წერა შენზე თორე თვითონ ხო იციან წონა გაქვს მარტო სენაკში შენთვისაც მოიცლიან შენ არ ხარ პროვინციელი თვითონ ხარ პროვინცია თუ გინდა მთელი ბლოკით მოდი მე სულ მოგელი ლოკაცია თბილისი და მენტალურად სოფლელი ოღონდ გრცხვენია და კომპლექსი გაქვს შეიცვალე კილო პირველ სეზონში შენი წონა გასხმული მაქვს შვილო თუ გინდა ყველა ერთად მოდით მე ხო სულ ვამბობდი შენ არ ხარ ივა გუგუნავა ივა კუზანოვი უკუღმართი ხარ მაგას მიგახვედრა მაიკმა პანჩიც უკუღმა არ მესროლო თავში არ გაირტყა. Yeah შედეგი შენ კი არა PvP-მ დადო ონლაინ ბეტლები შენთვის არის.. PvP საძმო შიგაწევრიან დიდამად გამოსცადე შენ ბედი. ივას მისაღებად გვინდა 7 ინგრედიენტი. ცოტა კამი, ცოტა კონტრა, ცოტა ტაჰა, ცოტა მოსკა, ცოტა ბანი, ცოტა თოვლი, ბოლოს კაირესის მოღრა. არ დაგავიწყდეს სული კარის გამოვაცხვე მორჩა. ივა გამოვაცხვე ვკამე მინდა ბლოკთან ახლოს მოვჯვარ ბიბლიური პერსონაჟი ღონი ან ხერხი რომელი მიაირჩიე და ან დაზა იქნები. შენ ამ წმინდა წიგნში შეხვა როგორც უბრალოდ კვერცხი, რადგან როცა რეპავს სასწაულებრივად წითლდები. სანამ რეპთან მოვიდოდა ივა იყო მოკრივე, ახალი სამსახური ეძებე ჩაიმოკრივე. ორივე ტაისონის პანჩი გვაქვს მოუგე მაიკს, შენ ხარ ტაისონ ფიური და ნუ ედრები მაიკს. და შენ რიტმავ რეპავ წერ და მერე მიქსავ დილამდე. თამადა ხარ სენაკის რეპ კულტურის და პირამდე. ეხლა მიიტანე ეს თამაში დავხურე ტური. მე ვარ ჰოლიფილდი, ტაისონ არ მომჭამო ყური. Yeah! Round. Damn. კაი რაუნდი, კაი ვერსი იყო. ვეღარ მიკვირს, ფიზიკურად ვეღარ მიკვირს ბანისგან ვერაფერი, იმიტომ რომ ლაივშიც მაქვს მოსმენილი, ვიცი, ვიცნობ, აღარ მიკვირს. Can't say anything. ივა უფრო მაინტერესებს ეხა ამ სკორი, რა ვიცი. მოდი 8.5, აი სუფთა, clean 8.5, ეგრევე. 8-ზე მაღალია. ივა მაინტერესებს ეხა, იმიტომ რომ ივას აშკარად ძალიან აქებდით, სულ ძალიან აქებდით ხოლმე. ივას ბათლები ნახე, ივას ვერსები ნახე, ივას ეს ნახე, ივას ის ნახე, სულ მაგას მიწერდით ხოლმე ჩატში, ადრეც მახსოვს და ეხლაც. და მაგიტომაც აი ეხა ივასგან მაქვს უფრო მოლოდინი რა. ივა 100-ზე არაა, მაგას რატო კაცო? ივა 100-ზე რო არ ყოფილიყო, აქ ალბათ არ მოხდებოდა, ხო? და ბევრიც არ დამიწერდა და არ აქებდა ჩემ. ძალიან მაინტერესებს. პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! ისე როგორია დევასება პელე ინსპირაცია იზორია გადაწყვიტა ყველაზე მაგარი რო ისორია და აქედან დაიწყო ბანი ბაჭიას ისტორია. მე ვარ შენი კანონი თუ ფიზიკური ომია. არა და სასარბაცო მიგმითია ბარემ ისიც გამიძე ჩემი პანჩები წვეთავს სტალაგმიტია. ბეთლებზე რა ხატო ინაზები ვერ გამიგია. ბარემ ისიც გითხარი ყველა კაცი ერთნაირია. მეცოდები მიწევს ვიყო დომინანტი სოლში ხალხი წეროებს მოყავ ჩემ კოღო მოგიყვანა ფოთში. მოსეს უთხარი რომ მთაწმინდაზე გაგა სეირნოს ერთად გამოექანეთ იქნები მე მიხეიროს. ყველამ გიხმარა შეთესლო მეტი რაღა განახო. ტაჰამ თუ დაბრიდა ბაჭია მე უნდა დავმარხო. ტაჰასაც არ მოეწონა შენი კაბის ფერი რომელი კურდღელი ხარ თეთრი თუ ნაცისფერი ცისფერმა კი ამ ბავშვმა იკა არ უხდებოდა. იცი შენაირებს ნიკი ციხეში რას უშვებოდა. გიო რუსი ათხოვს საიდუმლო გამანდე ენემისნაირი მეორე საიდან გააძრე. არა არა ხარ ურიგო ურიგო დრო ტრაკი ურიგო შეუვიცო ბანი ბაჭია უბილწოთ ან მოიწიე კეტხვი სად რას უკბინო. თუ კბენა გინდა რჩევას მოგცემ სად დაუმიზნო. შენ ტყუილა იბრალებ არ აგდი სუნი გოუთის. ჩემი ფლოუ ისეთია რიკი რიკი გოუდის. ბაჭია ავიყმანე ვენტილატორში ბანი და ბანი და ბანი დაიძახა ბანი ვა! ამერიკანეთს რო იყო ეგ შერცხვებოდა ბუშსაც. ყოფილი მოკრიბე ვიხსენებ როგორ ვურტყა გრუშას. უკვე იცი წინააღმდეგობასაც ვერ გამიწევ. ბოქსის აპარატო რო დაგარტყა ქულებს დამიწერ. ხისტი ბავშვი გიხმარ პანჩი დარჩი ბარში ბარის მარხავ და ბანი იადაგში ვერ გადარჩი შესულია ზარჩი ბარ. მე ჩემპიონიც გავხდები გორილას გაზრდილი ბაჭიის ტყვნაში. არა და მშობლებს შვილები შეყავდა წუხი შვილებში. ეს კი პელეძიამ შეიყვანა ვირიშვილებში. შენაირი არაერთი უკვე დავაუარეთ. ვირიშვილები სოლისტო მიდი ჩამოუარე. იცეკვე ტანგო ვალსი ია. უკვე გაგატყავე შენ ტყავზე ვიცეკვე ბრეიკ დანსი. თანგული მაგ თამბული ვარ ამათთვის დაკავებული ვარ ბოი. წეკველიან ყველა ლაინ როგორც კატანა ბოი ია. ტარა გეხადა რეპერები მოიბარე ყველაფერი გინდა მაგრამ მალე მოდი რამე კაი მოიტანე დამოკიდებული არა ვიცი არა ბანი ჰიპ ბანი ჰოპ შენით არ დაიწყო შენით გაიგო ხარ ვისი ტაიფი. მე დამოსკამ გაგასინჯე ცენაკის ნაყინი ისე ვარ იტირო და პონტი არ დაბრიდო ყველას ახსოვ პირველ ბედზე კაპიტანმა ტახამ გიდო და ტახითაც არ გაგიშვა სახლში არა დაგპირდებოდა ბევრს. გადაგაკეთებ და შენს მაგივრად დავწერ მზეს. ბანი ბედზე ტყუილად გონია თავი მგოსანი. მე ყურადღებას იწვევ შენს უკან მანდილოსანი. ისედაც უსახო ეხლა რაღაცად გარდაისახ. ამას არ შევჭამ შაურმა გამომიძახე. ცუდად მოგვივიდა მე მგონი გაგსწორეს მოსკა სიგარეტი მომე ბანის მერე ასწორებს. ია. პირველი რაუნდი ამან წაიღო. Bro. ძალიან კაი იყო. ბიჭო, ვიღაცა წეღან თვალი გავკარი, დაწერა რომ ნახე როგორ წითლდებაო და ასე შემდეგ ხო რა. რა ვიცი, ჩვეულებრივი ამბავია, თან ტიპი არის, ძალიან ქერა, ძალიან. ფელკანი აქვს და იასნია რომ რაღაც აი ლოყები უწითლდება ან ხურდება. ჩვეულებრივ მეც ეგრე ვარ ხოლმე. აი ეგრე ძალიან არა, იმიტომ რომ ეგეთი ძალიან თეთრი არა. ძალიან მაგარი ვერსი იყო, ბრო. ეს იყო წინა 8.5-ზე ხო შევაფასე ბანის ვერსი. ეგ არის 9, იმენა ძალიან clean 9 არის, ბრო. ძალიან კაი იყო. განსაკუთრებით ის fast flow და რა, აუ ძალიან კაი იყო. ბანის პანჩები დავამუღამე, მაგრამ მე ხო ვიძახი რა, ყველა თავის პონტში იმას შვება, რა ქვია. აფასებს ბეთლებს და თავის პონტში, თავის გემოვნების იმიდან გამომდინარე იმას შვება რა. ზოგადად PvP flow თუ გინდა BPM battle დაუძახე, რაც არის მუსიკაზე ბეთლები, რაც არის. ანუ მანდ უფრო ჩემთვის რაღაც პონტში აი 60, დაჟე 70% უფრო შესრულება და პერფორმანსი არის მთავარი, ვიდრე იქ კონკრეტულად სად ვიღაცამ რა რაღაცა შიგნაკრავი პანჩი ისროლა და ასე შემდეგ რა. კი, მაგასაც აქვს მნიშვნელობა, ტექნიკასაც აქვს მნიშვნელობა, მაგრამ თვითონ აი გუშინ რაც ვილაპარაკე ვენტუსას და მაიკლას ბეთლზე რა, პერფორმანსი უფრო წყვიტავს BPM ბათლებში ვიდრე სხვა დანარჩენი. მაიკლას რამდენი შეცდომა ქონდა? ვაფშე მეორე ვერსის ერთი რითმა არ, რა, ორი რითმა ქონდა სულ. მთელი ვერსის განმავლობაში დანარჩენი ყველა რითმა გამაზა. ბეთლი მოიგო ძმამ. იმიტომ რომ პროსტა პერფორმანსით გაიტანა. აი ივას პირველმა ვერსმა პერფორმანსით მომხიბლა. დალში არ ვიცი რა ხდება, წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ ვნახავთ. ეი იაუ! როგორ მოგვწონს რაც ხდება? ძალიან მაგარი იყო. ეს პირველადაა როცა ჩემი ხმა არ მესმის. მზად ვართ? Yes. მეორე რაუნდი! MC ჩემგან ხელმარცხნივ! კელი მტკივა ხოლმე ლუკას რო არ შემიძლია. ეს რა ბითია? House type ბიტები არ მომწონს. ვიმეორებ ისევ. ჩემ გემოვნებაში არ ჯდება, არ დამაჯვათ მაგის გამო. მე არ მომწონს house type hip hop ბიტები, всё. Yeah. Smoking on it. Yeah, ივა ეცანს არა ბითი რატო ამირჩიე მე არა ვარ მაიკი და მაინც გინდა დაიკიდე. კი ვარ 20 თვის მთლიანი ტერიტორია მაიკით ვარ ხო და სადო იქნებ დამიჭირე. მერე გავაკეთო ახალი არჩევანი ფინალში შემიდოდი, მაგრამ რო ქნო ვერ ავირჩიე. ბურთი გაგწერი მელოდება მან დრო იცი რომ მე ვასები გეხვეწები შენი ნებით გაიწიე თან. ხო იცი რომ flow მად ბო მად არ მინდა რომ გაჭო საკმარისი დრო მაგ. სკაირეში ჩემს მერე არავის უნახავს ეს ხვედეთ გადავაქციე შენ გადაგაქცე მოსკა და დეკი დაიყვირე თან ვინ არის ბანი რონდო რონდო ვინ არის ბანი შენ ტრაქტორისტო შენ თვითონ ხარ თორე მე რო არ ვიქნები მოვტყან ის ფინალი ჩემ გარეშე ფინალი და PvP თუ გინდა მოდი ქილი და ამტკიცო და ვინ არის ნამდვილი ბათლებს ზიდან და ვიჭირდება პიარი სოლოზე გადაგიარე და შენ ტანა ზიარი და კი არის დრო რო დატოვო ეს ადგილი ივა იუთუბერი რო რეპავს მინახავს სლოგანად ივა მწვერვალამდე მივა ძალიან თესლი ხარ ბეთლავე ტაჰას არა სიტყვით ტაჰა მას გაქაჯავს შენდან ეს მოგიგდო შეჭამ თუ გამატან რამადანს არ უღევ არ მინდა რომ ჭამო ფინალამდე მაგრამ რო რამე გადავკრავ მერე დესერტად მივატან ნიკის ან მოსეს ბათუმში შევურჭებ პოზებს ჯერ ვიპოვი ყველაზე მოხერხებული ხვრელი სად ექნება შევასხამ ფლოუებს გაზარდე მასშტაბები მაგრამ შენ რა უნდა იკისრო მე იმ პროექტის დედას შევეცი სადაც ფავორიტი იქნება ნიკის სლოუ ოე ფშიუ ვინი მოტყანი ხო იცი შენი დრო მიდის ბრო თუ რამე მოგინდა ბედზე მოდი გიორგი სლოევი ვინ ჩემი ნიკის სლოუ პროექტში ვარ ჩემი ნებით ემინემი ტრევისებთან რო დაგეფიძები რომაც მე ვიქნები ტიპი რომელსაც სადღაც არ ექნება ჯებირები ივა კიდი ხარ მე კიდე დაკვირდები რო ყოველთვის მე კიდები ადგილ გუბეებში არ მინდა რომ გავატარო ჩემი გემი ვაფშე არ მინდა რომ გაჯვაგე მაგრამ რა უკნა ივა მიწევს გირწევს აკვანს ბანი და იმახსოვრე პირველი ცდები on a first try ტექნიკური როგორც Tech 9 crowd control-ის გაკვეთილებზე ახალი MC-ები ჩემთან say what? On a first try ტექნიკური როგორც Tech 9 გვათბობ ყველგან ხარ რადგან ჰიპ-ჰოპში შენ ყველაზე დიდი მზე ხარ. Yeah და შეჯობი ხარ ვის? მე არ ვერთობი აქ ვის? მენ? ვინას ბაზრობ ჩემზე ვისად ეწვის მოვალ მალა მოსწაგის. მე მერე ვაშუშებ ტკივილს მუშა ბიჭი ხარ იცი წამებული ხარ შუშანიკი ბასრია ეს ჩემი შუშანიკი and sing this shit on a first try ტექნიკური როგორც Tech 9 crowd control-ის გაკვეთილებზე ახალი MC-ები ჩემთან say what? On a first try ტექნიკური როგორც Tech 9 გვათბობ ყველგან ხარ რადგან ჰიპ-ჰოპში შენ ყველაზე დიდი მზე ხარ. Yeah. რა მზე გახატია ეგ. კაი იყო. კარგია. კარგია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბანისი აღარაფერი აღარ მიკვირს. ეგეთ შთაბეჭდილებას ჩემზე ვეღარ ახდენს, იმიტომ რომ ანუ ვიცი, всё. კარგია. ვა! პირველად არ რო რამე ჩემი ხმაც რო 9 9 9. ეს ვერსი 9. მეორე რაუნდი! MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! ია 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 ია. ეი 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 ეი. ახალი ვარ და ძველი გაიფანტა, როცა ვნახავ ბანი შატ შატ ყვები ამბავს როგორ დაიბადა კამ დამ დადეკილ მუხლაზე ბანი კამ კამ. ვოუ როცა უფროსები დაგიტოვენ ყველას პატარა გონი ხარ, მაგრამ მე არა ვერები მოზარდში. ბანი თავი ვინმეზე უკეთესი ნუ გონია ვერ მომიგე და ვტოვებ სირაქლემის პოზაში. მაგრამ არ გიტყდება მაინც მოიგონებ ისეთ რაღაცეებს ამბობ ბიჭო რო აქედან ვეწესლი. მიდი დააწკაპუნე თითები ხარ კომენტარებს ამოფარებული უზნელი კანტონა ბავშვი რა სლიმ შეიდი ხარ ყველას ლეიდი მეორე ფეილი რა გინდა მენ თუ ვინმე ხარ კიდევ აქ. Please stand up, please stand up. ვინ არის მისი აიქონი ბანი დაიბნა ბეთი პელემ ბოლოს არის დაუწერა მაიკმა. კლეობა მიმიკების სახეზე არ მოირგო წინა ბერთი შეგდენეს ბანი გეჩო გამოიღო. მინდა ბანი მომცეს ბანი გვიყვარს ბანი ბანი სულ სხვა ბანი გეჭამა რამე და ჩადი მერე აგიწევ ყურს თუ არ დამიჯერებ წააგებ უკნიდან განიშნებენ იტირებ ღამესაც გამითენებ გაგაგდებ და მერე დაისვენებ მოგიგებ ისე რომ წავიმღერებ ნიკის ჩატში ეუზრდელე ტრაქზე ვერ მოსვავ ნიკის კი არა თოვლი ბიძიას გუნდას ვერ მოჭამ. ვოუ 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 პელესთან ახვედი სახლში რამე გაერითმა ვოუ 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 იქვე მეზობლებმაც გაიგონე შედების ხმა ვოუ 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 მე შეგრძნება მისება როცა მენ მოსე აქ არის ვოუ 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 შეხადე იდე ჩემი გოგოს მახინჯი და ქალი ვინ არის წონიანი აზრი აღარ აქვს შო ვინ არის დომინანტი შორიდანაც ჩანს დარტყმას ვინ რის გავს ვინ მის გავს ავიღებ მამას და შველებით არ დაუტოვებ მე შანსს რა სლიმ შედი ხარ ყველას ლეიდი მეორე ფეილი რა გინდა მენ თუ ვინმე ხარ კიდევ აქ. Please stand up, please stand up. ბავშვობაში ეგონა ფეხბურთი რომ მაგარი პონტია ნიკა ბაჭკორია ჩვენი ცაავაჯოტია მოსე შენ ბედზე იწვევდი ამას ყური მოვკარი ეხლა ჩათვალეთ რომ მოსეს მოსატყნავიც მე მოვტყანი პირველი სეზონიდან შენთვის არაფერი გამოვიდა ყლიფონა გამაიყვანეთო და ესეც გამოვიდა. ია გამოვიდა ნიკა ბაჭკორია გონია რო ჰარდქორია შენი თავი მიწონია თავი ტონებიც გონია თუ შენ მელოდია ჩემი მელოდია სიმფონია უკრავს თან ეიფორია ვარ შენ ვიცოდი აქ ვეღარ გამიძლებდი აქ დონეს განვაგებ მე დაგადე ფას ჯადოქარი ვარ you shall not pass. ეხლა ჭკუას დაგარიგებ არ ხარ შენ აქ მოვლენა ბედინამ რაც არ უნდა რეკოს მოსახდენი მოხდება. მინდა ბანი მომცეს ბანი გვიყვარს ბანი ბანი სულ სხვა რაუნდ. ძალიან close-ია, აი ძალიან close-ია. აი ეს ძალიან close იყო ეს მეორე რაუნდი. ძალიან close იყო. ივას ვერსში ერთადერთი, ნუ მე პირადად ერთადერთი რაღაცა რაც აი ცოტა მე კრინჯა ეს ბანი სულ სხვა არის, ბალის რეფერენსი და რაღაცა. შეიძლება ოკეი, cool არის, მაგრამ ცოტა თავიდან ეგ რო გავიგე, ცოტა მე კრინჯა, მაგრამ it's okay. და ბანის ერთი შეცდომა ქონდა ვერსის დასაწყისში და ნუ მაინც ძალიან close-ია. იმენა აი ერთი-ერთში მიდიან აქ. ერთი-ერთში მიდიან. ეს რა შვება, იცი? ივა უფრო რაღაცა თავისი არტისტიზმით გააქვს რა და ბანი ამ დროს უფრო აგრესიულია და უფრო ფანჩიროჟაა რა. თუმცა არც ტექნიკით არ აკლებს და არც არტისტიზმითაც არ აკლებს რა. მაგრამ ივა უფრო არტისტია ამ მომენტში რა, ანუ უფრო მსახიობობს რა აქ ვერსის დროს რა. აი ძალიან close იყო ეს ორი. ეხა მესამე რაუნდი მაინტერესებს მაგრად. ისე მიპიარებთ მაგ მესამეს, რომ რავი. მზად ვართ მესამე რაუნდებისთვის? ეი, ამ ბარს წერს ერთი და არც ერთი არ გავს. ურტყა მე რამდენე წელს ბედს მთელი ბლოკი დგას და მერე ციტირებენ სხვას. ეი, სპორტული არ მოითხოვს ქამარს, მაგრამ სპორტსმენი კი შენ ხარ სენაკი და მოგიწევს რომ გადალახო ფოთელი ტიპი, თორე ვერ დაინახო ზღვას. ეს ეი, ვა? როცა დაინახო მას, დაიძახე ფის, ბანი რატო ეჯიბრები ბანი wanna-ბის, რეიტინგი დგას და ეცემა ძირს, ფინალში თუ გახვედი დაინძრა PvP-ს. თქვენი ძახეთ რაუნდა, ბიჭო ბანის სტამინა მაგ რაუნდზე დაგატარე. მე თუ მკითხავ რაუნდა, გეტყვი ფაუნდ, მუღამე მაქვს ამიტომაც არ გატარებ. ეი, სადან რატო? მთელი ბლოკით მოდი მე კი მარტო. მწერე ყველა ხაზი გიქნის თავში რომ ვარ ჯადოქარი და აქ არის ჯადო. ვარ ფოლადი შენ კი ტონი სტარკო, პოლიგლოტი შენ კი ტონი ბატო. აკონტროლე თორე ორი ფართო უცებ მორჩა ფართი და არამე ბლანდო. მე ეს სცენარები წინასწარ მოვხაზე წყლით ძაღლები ხართ იყეფე თუ ბანზე რა. ლუკმად არ მეყობი ჰოტ-დოგო მე ვწერ სცენარებს ვარ ზაზაურ უშაძე აღარ ჩანს სენაკი რუკაზე აღარ გინდა ნუ მღერი სულ მასზე კარგად მახსოვს თქვენი კუმირები PvP-მდე წადი გარეპეთ სუფრაზე შენ სულ ყველა ერთნაირი რატო არის საშვი და მენახე თუ არა. და მორჩი გავშვი. მაიკი დადე და მერე სატყუა წყალში. წამოიღე წამოეგე თუ წააგე ბავშვი. ეი, ანდარას რა ბანდო, ნუ გონია ბანდერასი. თავი რა მაფია იტალია რას გავხარ? ახსენე მამა ჩემი და მოხდება პანტერასი. მიიტანე ვერსი ხო და ყველა ადრესატი. ყოფილი არის სეზონიდან ადრე გადი. 18-ში ვგავი როცა კოლიზეუმში შევიყვანე მეტახა ბიჭო სანამ შენა გარებავდი. მე რამდენი ვაირალი მომენტი მიგიწე ხო და მოვედი წინ ისი არა ვიღაცის ჯინზე. ფრისტაილი უკეთესი თოლ და დიჟიზე რა გინდა შენ პივიპიზე პრიში შველა და პრიმზე. იმა როცა დავიჭირე სწორი მომენტი მოვედი მაშინ როცა არავინ არ მეოლდა და მოვკდი. ღვინელი გადაცემა და შესწრდელი პერსონაჟს სიმზონი და ორივე ერთად იქიდა მორტი. შენ ზოროსან გენგს ბანდორო ბანდა გონია. თუ არ იცი ტყუილად ნუ მოტყნავ სლენგს ხარ გოინთა კატეგორია. პრობლემაც არ იციან სად არიან და სად არიან რა და რომ მოხდა აქ. რუსია შენი ბრალია რო ნახევარ ფინალში აი ეს ყლეობა გვაქვს. უთხარი თქვენი ვაჯის ნათესავებისთვის ივიკო პასპორტში ივანე მოსკამ და თესა და ბანი იმ კის ბარები ტყვი ველოდი მინდოდა მხოლოდ და ოპინე ძლიერი pray for peace მინდოდა ვინმესთან ფანჩების ომი შემახვედრე სცენა კელ ტეილორ სვიფტ მოვინელე ეს ტიპიც და ვინ იქნება შემდეგი არ ხარ MC შენ ხარ ერთი ტიპის დორბლის შედეგი იმდენი ინპუტ დღეს დადგა მოსკამ არწყია და ჩემს ფეხებთან ივიკო გაჩნდა. შენ თუ გინდა გამიქაჩო ვერ იზამ ერთი ბეთლით ივა მაიკმა როგორ მოგიგო რეპ ბეთლით ცეკვით. შენ ფეილი ფერი დეილი და ცუდი არ ყველა ნახავს. ეი მე თუ მაინც იკავია ხელში და ვასხვევი რომ მინიმუმ ერთი მაინც ბაგავს. ეი მაიმუნის ბოჭო მაინც მინდა სოლო ტურზე გავიარო მაინც მინდა ბოლოს გეკერნახო რაუნდ კი მაიკი და ტოუ ივა მითხარი რატო გინდა რომ მაინც დამიტოლო. ეი რასაც არა მინდა მიდგა რას ატარებ რაცებზე მე ვაკაკაბებ ქათმებს. ეი ეი ივა ბროტო აუ ძალიან კაია ღადაო. ეი მოვიგე სეზონი მოვიგე მაყუთი მოვიგე საგზური ორივე ბილეთს შენ გაჩუქებ შენ და დეპრესიამ ერთად გაატარე ზაფხული. ეი არავის არ დათანხმდი აკაპელაზე თორე ჩაიჭვამ შენ ისე როგორც ქენი ადრე. ეი ჯერ შექმენი წარმოდგენა რაღაც მაგარი უნდა გაგეძრო მერე უცებ დაუზადნე. ეი ჩაის თუნდა დაფიქრდა და რო ნახა რომ ვერაფერი მოიფიქრა სულიერად წაიქცა. ეი აკაპელა გინდოდა ივა ყოველთვის იარსებებს ერთადერთი მაიცა. ივა ონ ჯიში ვარ ჯიშეთ მე კი გაჩვენეთ რო კი თქვენ ხართ ბლოკი ოღონდ ტუალეტების სამშენებლო რაუნდ. ბრო ბიჭო რატო არ მქონდა აქამდე ეს ნანახი? მე ღადავები ბიჭო? At this point აღარ ვიცი, ანუ მინდა თუ არა ვაფშე ივას ვერსის მოსმენა. ანუ ხო აქ კიდე დარჩენილი ვერსი, ანუ kinda აღარ მაინტერესებს. ანუ წვეთში ისე მესამე რაუნდი ისეთი იყო, ეხა გასაგებია რატომაც იყო, აი most replayed, გასაგებია. რატომაც აგლეიზებდით ეგრე ჩატში ამ ვერსს, გასაგებია. აღარ ვიცი, გეუნევით, ანუ არ ვიცი at this point ვაფშე მინდა თუ არა ივას მესამე ვერსის ნახვა, იმიტომ რომ აზრი აღარა აქვს, всё, მორჩა. მარტო ერთი რაუნდით მოიგე მთელი ბეთლი, ბრო. ანუ ხო ვთქვი, პირველი ივამ წაიღო. თავისი პერფორმანსით ივამ წაიღო პირველი, მეორე ძალიან close იყო, იმენა, აი ცხვირი ცხვირში მიდიოდით, ძალიან ორივეს ძალიან კარგი ვერსი ქონდათ. მესამე ვერსი ბანის ისეთი ქონდა, რომ მთელი ბეთლი გადახაზა პროსტო, всё, წაიღო. დავაი, კაი, ვნახოთ მესამე. არა, ეს სასწაული იყო, ბრო, ეს სასწაული იყო. რას მიყურებ? ეს ნუ აი 10, ბიჭო, ჯერ არ ვიცი. ჯერ არ ვიცი, 10 თუ მინდა რომ დავწერო, ანუ ჩემ წარმოდგენაში 10 უნდა იყოს ისეთი ვერსი, რომელზეც აი გავსკდები, ცუდად გავხდები, ხო ხვდები? რისი მადლობა კაცო, ჩვენც გვევასები მაგრად, ბრო. არ ვიცი მინდა თუ არა 10 დავწერო, იმიტომ რომ 10 ჩემ წარმოდგენაში ისეთი ვერსი უნდა იყოს, რომ აი სკამიდან უნდა გადავვარდე და უნდა ვიხტუნაო და რაღაც ეგეთი რა. ამიტომაც ძალიან close-ია 10-თან, 9.5, აი solid 9.5. აი 10 იმენა ისეთ რაღაცას ველოდები, აი 10 უნდა იყოს ისეთი ვერსი, რომ იმენა წამოხტე და რაღაცა, ხო აზე, ხო მიხვდით რა ემოციასაც ველოდები 10-ისგან. დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცა შემხვდება ამაზე უფრო მაგარი ხვდები? თუნდაც ბანისგან რო იყოს რა. Let's see. ხო და კაკრას მოსკასთან დაწერ 11-ს დამიჯერე ალექს. ოკეი, დაგიჯერებ. არა, არ მაქვს ნანახი. რაღაცა ნაწყვეტ მაქვს ნანახი რაღაცეები და ისიც ჩემმა ძმაკაცმა მაჩვენა რა და მთლიანი ბეთლი თავიდან ბოლომდე არ მაქვს ის. შევქმნათ ხმაური! ია. შენი ვერსები უშინაარსო როგორც ფორსაჟი, მე სტაფილოთიც მოკალი ინდური ფილმის მონტაჟით. ივა! შენში არ არის წნევა, მათემატიკა ორი ყური აიწევა, ჩატფეი, ჩატფეის, ნუ აგიბარდება თავში, შენ რაც გააკეთებ, აკეთებ ორ წამში, ია. არა, ბანის ვერსის მერე უკვე არ ჟღერს. ვაცედი პარა, ყველა მილიგრამს, ყველაფერი ჩანს, ყველა თემიდან ვაგდებ ბავშვს თუ გავატყნავ. განა არ არის ცუდი, განა არ არის ცუდი, კარგია. დასაწყისი ყველაფერი კარგია, მაგრამ აღარ ჟღერს. გავბანდა ვაგ ივა. ცხადია რა ազადული დამოკიდებული თამაში ბოზო გამათია და მისყო თორე პარა ჩემი თავში წამოვა და შენი ანაბანა ყველაფერი გადამალა და ჩემი სიანა არა შემიძლია განა მოვიფარო რამე მაგრამ ია ცუდი ამბავია ფოთელი კურდღელია ურაყლეს ღაპარია. მაპატიეთ უკვე დროა რო დავიწყო ნუგეში ეს ჩემო ფოთო ყლე გაგიზდია უბეში ჩათვალე რო ამ ნახევარ ფინალში დარჩი რადგან აქ უნდა გამეძრო დედამოტყნული პანჩი. Bitch go shut down bitch როგორც კემპა შაურმის მერე ბაჭია კარგად ჟღერდა. Flow on the beat ბანი გადაშენდა შენ ხარ როგორც თემქაზე არა შენდა სწრაფად ბაზრობ შენ ვეღარ მისმენ გავხივამ განდოს ვიპარავ მიზნებს ვერ ავუწყებ ფეხი დროს მაგრამ წახვიდე არც იქანე მიგიღონ არც აქანე გაჩერდე. არ ქონდა თან სიმართლის გემო რაცა გაგვიძრე ხარ უზრდელი თან ბავშვი ბინძური პანჩით პაპიძე. ბანი აგემოვნებს პანჩებს ამბობს ტესლი ჩიზქეიქია კვლავ ემინემის ფანს ეს წინა ბეტლის რიმეიქია. მე დომინანტის როლი მოვირგე წინაზე მიშკას ვესროლე და ბანი ტირში მოვიგე რა. აქ მე ვიპარავ შოუს ია რა. უკვე განახე flow ია რა. დღეს მე დავიდგამ ქრონს ია რა. თავს წავაჭრი ამ კლოუნს ია რა. მესამე რაუნდი მეხსნება მესამე თვალი ვურტყამ პანჩებს მუჰამედ ალი მაქვს დიდი ექსტიმი სტივენ სიგალი ია რატო პარავ კონტრას ფლოუს არ ეწერა ე კონტრაქტში დამიძახე ფრედი კრუგერი გამყოფებ კოშმარში როცა უფროსი საუბრობს იჩუმე უნდა გირტყავ ექვსი ხელით პადლეზებს ეს სტილია ბუდა შენაირად როი ბაზრო არ ჭირდება ამას ნიჭი დავიჭირე ეს თევზი აქ მე ვარ რიბაკი ბიჭი ია. ბანი ჩემთან მოსკაზე ლაინებს არ მაზავს მოსკას კისერზე შევისვავ და სახეში გაგარტყავს. შენ გაქვს ბევრი კომპლექსი წაგებას ვერ აღიარებ შენ იქნები რიგითი MC მე მემატიანე. და თანაც თუ ვერ ხვდები რომ მეტი ხარ არავიზე გატრიალებ ისე როგორც ჯიუნა ტრიალებს რინგზე ბოი. შენობაში იმორტალური გომბატი კომბოების თავში ამ მოქმედებაში დამჭირდება წამი ბომბის გამოყენებაში ვერ ხარ სწრაფი ვერ გამოდგები გაბრალებაში ბოი. ხარ პანიკაში ბოი ხარ ლილ ბოი განაკაში ბოი დანაკანში ბოი თუ თავში ბოი გახდი ბოი წადი სახლში ბოი ია. თურმე შენი თავი მართლა შენი მტერია პელესის წყვილისგან ცეცხლი ეკიდება რადგან შენი Ghost Rider-ია როგორც ქეის შემტენი ან ფემიცის რაც სახეზე იარა გაქვს მარტო ჩემმა ყლემ იცის ია. აქ მე ვიპარავ შოუს ია რა. უკვე განახე flow ია რა. დღეს მე დავიდგამ ქრონს ია რა. თავს წავაჭრი ამ კლოუნს ია რა. მუხლებზე დამიდექი რაინდად უნდა გაკურთხო თვალებში მიყურე სულ მომავალი უნდა გაფურთხო წუკნა. ბიჭო, როგორი შეგრძნება მაქვს, იცი? მესამე რაუნდში ბევრად მეტი შეეძლო ივას. ძალიან კარგად დაიწყო, ძალიან კარგად განავითარა მეორე ვერსში და მესამე ვერსში აი შეეძლო რომ აი იმენა რაღაცა კულმინაციამდე მისულიყო და რაღაცა ეგეთი ექნა რა, მაგრამ ქართულ ენაში თუ არსებობს ეგეთი სიტყვა, არ ვიცი რა, აი თითქოს ძალით წააგო. აი ძალიან კაი არ ვიძახი რომ ის იყო, ცუდი იყო, ძალიან მაგარი იყო, ეგეც იმენა clean, რავი, 8.5 იყო რა. ძალიან clean იყო. ძალიან, მაგრამ აი მეტი შეეძლო. სადაც აი მე იმაში პირველში რაც ქნა, მესამეშიც უნდა ექნა მაგაზე მეტი. რაო, ბანი ახლა წყალს გადმოასხამს და მაგაზე გამახსენდა ბოლო დროს მარტო მე მგონია რომ წყალი გემოთი გაფუჭდა. რაღაცა ხო მეც წეგან ვფიქრობდი მაგ. ჟურის უნდა მოусმინო უეჭველი, მაგრამ მაინტერესებს თუ ჩემი აზრი დაემთხვევა რომელიმე ჟურის. რა ზეპირად იცით ბრო ბათლები, იმენას ბანიმ სად წყალი სად გადაასხა ის გახსოვთ ხო არ ღადა. აი მართლა ეგეთი შეგრძნება დამრჩა, თითქოს აი მეტი შეეძლო ივას აქ რა. ივას რომ მესამე ვერსი დაედო ეგეთივე ძალიან მაგარი, როგორც ბანის. რავი, ჩემი აზრით ჟური would have a fucking hard time, bro. რო იმას ექნა, გადაეწყვიტა ვინმე, იმიტომ რომ ძალიან close battle იყო, იმენა ძალიან close battle იყო. ერთადერთი რამე ვიცი, მხოლოდ და მხოლოდ, რომ ჩვენ ჟიურის წევრებს კარგი დღე არა აქვთ. წვეთში. მაგრამ ნახე, კარგი დღე არ ექნებოდათ, ბაზარი არა, მაგრამ კარგი დღე არ ექნებოდათ როგორ პონტში, იცი? ყველა ვარიანტში კარგი დღე არ ექნებოდათ, რომ ივას უკეთესი ვერსი დაედო მესამე. არ იყო ცუდი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კარგი ვერსი იყო, ძალიან სოლიდ 8.5 ვერსი იყო, მაგრამ ბანიმ გაგლიჯა რა. აი თითქოს ივამ ძალით წააგო მესამე ვერსში რა. ბევრად მეტი შეეძლო. ან შეიძლება პროსტა ბანიმ იმხელა ეფექტი მოახდინა უკვე ჩემზე, რომ ესე ვფიქრობ რა. თორე მასე იქნებოდა ძალიან close battle და აი მართლა აი პროსტა არ ვისურვებდი ჟურის წევრის ადგილას ყოფნას. აქ ეხა უკვე ცხადია ყველაფერი, აქ всё, ანუ close battle-ია, მაგრამ ბანიმ მოიგო, ჩემთვის ეგრე არის რა და რეებიც ვიბაზრე, აი ნახოთ ეხა დაემთხვევა რა. მათ მაინც თავისი აზრი უნდა დააფიქსირონ და გამოავლინონ გამარჯვებული. პირველი ადამიანი, ვინც გადის PVP Flows მეორე სეზონის ფინალში. ან ხო, ბანის რო ოდნავ სუსტი ვერსია ექნებოდა, თუ ექნებოდა მესამე, ოდნავ სუსტი ვიდრე ქონდა, ისევ ძალიან იმენა ცხვირი ცხვირში იქნებოდნენ და რა ვიცი უკვე. მანდ უკვე წავიდოდა ვისად რამდენი შეცდომა ქონდა, ვისი ბეთლი უფრო, კი არა და ვისი რაუნდი უფრო ძლიერი იყო და მაქედან მსჯელობაზე წავიდოდნენ და ანუ მე ისევ იმსჯელებდი, რომ ბანის რო ნაკლებად დრაივიანი და ნაკლებად თესლი მესამე ვერსი ქონოდა, იქ ჩაუთვლიდი ბანის, რომ ერთი შეცდომა ქონდა მეორე ვერსის დასაწყისში, მანდ კიდე რაღაცა ხარვეზი, ერთი ორი პატარა ხარვეზი ქონდა ზოგადად სამი რაუნდის განმავლობაში, მაგრამ ამ შემთხვევაში პროსტა ბანის მესამე ვერსმა ყველაფერი გადაფარა რა. მინდა კიდევ ერთხელ ამ ბიჭას, ეხლა აქ ყველა მეტყვით რომ არა მე არა პირველი იმან თქვას, პირველი იმან. უფროსი კაცი, ნაინ რაიმისთვის შევქმნათ ხმაური! აბა რა! გამწირა ეს თუ გამწირავს. ოკეი. ჯერ იმას ვიტყვი, რომ მოგესალმებით ყველას. მადლობა, რომ ესეთი მაგარი ხალხი დგას აქ. ძალიან რთულია. მაგრამ მე უკვე გადაწყვეტილი მაქვს რეალურად. ჯერ მადლობა მინდა უთხრა ბიჭებს, რომ ესე მოემზადეთ, პასუხისმგებლობით მიუდექით. ვამბობ, რომ ძალიან მიხარია, რომ ესეთი თაობა მოდის და აი ერთი პატარა ისტორია, ჯერ რო ჩვენი ძმა მოკითხვა ჯერებს არ ხალხსო და მართლა ეგრე აკეთებს. ბანიმ კრაუდი თავისკენ წაიყვანა. წვეთში. ფლოუს რაც შეეხება. შენ 10-დან 9, შენ 10-დან 8. აი თავიდან. რაც შეეხება ბეტლს. უდაოდ არის ის, რომ ბანიმ კრაუდი თავისკენ წაიყვანა. კი ბატონო, ამას დავეთანხმები. ფლოუს რაც შეეხება. შენ 10-დან 9, შენ 10-დან 8. აი ფანჩების შემთხვევაში მე აი პირველ რაუნდში კი. მეორე რაუნდში ისევ close იყო, მესამე რაუნდში ბანი მოკლა. კიდევ ვიმეორებ, 100 ჯერ გავიმეორებ კიდევ. მე მგონია მე ვარ ტიპი, რომელიც ყველა ტრეკს Flow ივა რას აკეთებდა flow-თ, იცი? ძალიან მრავალფეროვანი და bright flow აქვს რა. ძალიან ცვლის, რაღაცა წამღერებები აქვს, ცანცარი აქვს, ეგეთი მომენტები აქვს და ბანის flow არის straight and to the point. კი, ცვლის, კი მრავალფეროვანია ასე თუ ისე, მაგრამ ეგეთი სპექტრუმი არა აქვს რა. ზე აქცევს ვერ გავიმეორებ ეხა, მაგრამ ლირიკას რა. თუ ლირიკა არ მომწონს, მე ჩემი თუ არ არის უფრო სწორად რა. ის არ არის ჩემი ტრეკი და მე არ უსმენ. ამ შემთხვევაში ბანის ლირიკა უფრო ჩემთან ახლოს იყო. ასე რომ ბანი გილოცავ, ჩემი მხრიდან ხმა შენ და ბანი მოკვდა მშიერი, მალე ჩავრთოთო. თუ ფინალში გახვალ, დიდი ალბათობით მე არ ვიქნები ფინალზე, აქ საქართველოში არ ვიქნები, მაგრამ წარმატებებს გისურვებთ ორივეს, ვინც გახვალთ. მადლობა ბიჭებო. ჩვენ ბევრჯერ დავუძახეთ ამ ადამიანს ბეტლამდე, იმიტომ რომ ჟიურის წევრი უნდა მოსულიყო ჩვენთან ადრე და როგორც ვეძახდით, შეგვიძლია ისე ვთხოვოთ მიკროფონთან მოსვლა. KG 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 Let's go! სალამი მეგობრებო, გიომ გამწირა ორი დღის წინ რომ ითხრა რომ ესე უნდა იყავ ორივე ბეტლზეო და ვიცოდი რა რაც მომიწევდა რომ ძალიან თოუ თუ თოუ წახვიდოდით და ძალიან თანაბარი იყო და წინასწარ გავთვალე დაახლოებით რა როგორ უნდა შემეფასებინა და. იქ რო ვიდექი ტელეფონში ვინიშნავდი რაღაცეებს, ძალიან გამიჭირდა, იმედ დეტალებში მოყვებოდი, დაჟე აი ძმა ტელეფონში მიყურებდა რას წერსო და გავიწიე. ხო და იმდენად თანაბრად მიდიოდით, რომ ძალიან მცირე დეტალებში არის ის ხმები, რაც ჩემ თავში დავალაგე რა. პირველ რაუნდში ბანისი იყო, პირველ რაუნდში ბანისი იყო ფანჩლაინები, ტექსტი. და პლუს რა იყო, იცი, ფლოუები ორივეს ძალიან კარგად გქონდათ, ძალიან უხდებოდით ბიტს, მაგრამ შენ ტვინში როგორც გქონდა ფლოუ გათვლილი, ტექნიკურად გაყევი მაგას რა. ეგ იყო პირველი რაუნდი, მეორე რაუნდი შენ წაიღე, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ბითიც შენი იყო და ზუსტად იცოდი რომ იქ ისრიალებდი და ბიტზე ისრიალე, ძალიან კაი მომენტები გქონდა, აიყოლიე. და მესამე რაუნდში ისევ ბანი. იმიტომ რომ უფრო მეტი კონსისტენსი გქონდა და უფრო შეინარჩუნე რაღაც სიახლის მოწოდების რეჟიმი რა. შენ ძალიან კარგი იყო ძმა. მე ვაფშე წარმოგიდგენია ჯურიში როგორ ვიბაზრებ ძმა. აუ მან ისეთი აუ აი ესეთი ემოციით უნდა ანუ რო წარმომიდგენია რომ ეხა იმაში ჟურიში ვდგავ ან რაღაცა ისეთი ემოციით უნდა ვიბაზრო ან რაღაც ეგეთი რომ პიზდეც. ძალიან ვისიამოვნე ბიჭებო, საოცრება ხარ. KG-ს შეფასება ცოტა არ დაემთხვა ჩემ შეხედულებას. მაგრამ anyway, ყველას აზრი მისაღებია. აბა ეს რას გამარჯობათ მეგობრებო, მე ცოტა იო, რას გვეტყვი? სხვანაირად დავალაგებ აზრს. იმდენად თანაბარი იყო მომზადება ყველაფერი მაგისთვის, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ორს, ყველას ანახეთ რა როგორ უნდა გააკეთდეს. ალექს არა ეგ არ მოხდება ბრო. ძალიან თანაბარი თემა იყო. რას გამოვყოფ მე? შენში რა არ მომეწონა, ბარემ გეტყვი. რაღაც მომენტებში სამჯერ თუ ოთხჯერ იყო, რომ აცდი, ოდნავ, მაგრამ მე ეგ გავიგე. მაქ არ ვეძებზე შენი მინუსი ეგ იყო ფლოუში. შენი მინუსი იცი რომელი იყო? ორივეს ხო გქონდათ fast flow მომენტები. ოღონდ ამის ფასტი მესმოდა, შენი ფასტი მომენტებში არ მესმოდა, ეგ იყო ყველა რა ისე მიაყარე სიტყვები. ანუ ამის მინუსი ფლოუში ეგ იყო, შენი მინუსი ის იყო. შესაბამისად აქ ფრე არის ჩემთვის. ყველა რაუნდში ეგრევე ვიძახი. Crowd control-ი ჩემთვის ოდნავ შენ წაიღე, მაგრამ ოდნავ კი არა, მოშნად. მოშნად ბანიმ წაიღო. ყველაზე ისეთი ასპექტია. ხო ხვდები აი ბოლოს რაც უნდა იყოს და ფანჩებზე გადავდივარ. ძალიან მაგარი ფანჩები ქონდა შენც, ძალიან მაგარი ქონდა ფანჩები შენც, ოღონდ შენ ქონდა უფრო მეტი ფანჩები, რომელიც მეც მომიხდებოდა ამას, იმას, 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 ხო ეს უფრო გირტყამდა, ანუ ამასაც ქონდა წყალი ფანჩები რო და შენ გონია შენ არ გქონდა? პროსტო მაინც კი არ წყვეტს ჩემს ხმას, მაგრამ ჩემი ხმა, მაგრამ უნდა მეთქვა ეგ სამომავლოდ რო იცოდეთ. გილოცავ. სადღაც დაემთხვა, სადღაც არ დაემთხვა. მან ესეთი მაგ ეგ არის. კაი. ნუ, კაროჩე, W battle, ძალიან W. Okay. ჰა, აბა, მოკვდი შიმშილით, ბანი..